Sarkar. Midi guanca, midi, midi guanca. Ne var, ne var? Kutkeler var mı yutani? Midi, ha sen de misin? Midi, adam gindi. Hayır, da uçtu. Argi, argi. Guanca mı yutu? Argi, ha da. İti rato argi, ha. Entarız kalasın magari kudi mi akuras mı? Ez eki tot kuvveti ulis, ho da sayıdan agar ki kudi cipiri öyle şey ha, bizas tavuğu akuras mı bunu? Mokel, ya ben mokel. Mokel, çöy istemre bir yer ya. Midi, zaten pekmuştuğum bir atölye tamam. Açiko, itmuştumreps. Kay midi, açık. Çenistumre bir yer, Levan. Zuhbaya Dinamos generalleri direktörü Georgi Merebaşvili Dinamos Fegurt'un da çenmüs sapalı Salon Merebaşvili Six Factory'ın monatelis parkalis tma. Da aseve İrmac Kitishvili Dinamos korporatsiyuli komunikatsiyis xelmzvaneli mogesalmebit, rogorc xedavt chven. Ertadert aktsurili vas parkalis vakhar, ha. Pirlodat svadashots da ugora es. Pirlodat momixeni es ro salomis mario. Kargi, ekh gasazebi. Mizezebs radales Dinamos qovis chetan letershi, magram 14-ში იხსნება ოფიციალური ფან შოპი, ესე ვთქვათ, მაღაზია, ну, ესეთი საფირმო გულშემატკივრებისთვის და ну, რაღაცა 2%-ია რაღაცები წარმოდგენილი აქ. ხო, დაახლოებით. ესე. Ну, ყველაზე ცოტა გულშემატკივრებისთვის მაისური. Პატარა გულშემატკივრებისთვის პატარა მაისური. შორტები თავისთავად. მე მაცვია და აქციების მისაწებებლები. უნდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგი ხარისხია. Ძალიან ხარისხი გარანტირებულია. ხო, დინამოა. ჩემი შთაბეჭდილება თქვა, როდესაც იშვიათად, მაგრამ უყურებ ხოლმე საფეხბურთო მატჩებს, თქვა საკლუბო ჩემპიონატების თუ ქვეყნებს შორის ჩემპიონატების, ყოველთვის მშურს ხოლმე, რომ იმდენად მოწყობილები არიან ეს ფანები, ყველანაირი ატრიბუტით და იმდენად არიან ნამდვილი ფანები და ამის საშუალებას აძლევს. აი ეს თელი ატრიბუტიკა, რომ სულ შურდა ხოლმე და მიხარია, რომ დინამოს თამაშებს და ეხა უკვე ვივლით ნამდვილი ფანების შესახედაობით ასე. ზუსტად აი ეს იყო ჩანაფიქრი, რომ აი ეს ლოიალური დამოკიდებულება ჩვენი გულშემატკივრების, აი როგორ გირდება. მაგრამ შევარდნილი ბუზივით. არ ეხა ბოლო გადავიდეთ იმაზე, სერიოზულ საუბარს. სერიოზულ საუბარს. რა ხდება მართლა, იმიტომ რომ ეს დიდი ხანი ითხოვდა ხალხი ამას, არა მხოლოდ თქვა დინამოსგან, ზოგადად ქართულ ფეხბურთში ამის დიდი პრობლემა გახლავს. Ну, когда за старит. Да гаакетет эс амбови, да равис могуყვეთ ორი სიტყვის. Батон Леван. Ну, საქართველოსი არ ყოფილა ჯერ ფანკლუბი, ფანკლუბი კერს ფანშოპი გახსნილი, ანუ არც ერთ საფეხბურთო კლუბს ან არასაფეხბურთო კლუბს ფანშოპი, ეგეთი მაღაზია პირველი არის. ხო, არა. Да, რა შეეხება კონკრეტულად ჩვენს ფანშოპს, ყველანაირად ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად დახუნძლებული ყოფილიყო პროდუქციით, მაგრამ მაქსიმალურად ვეცადეთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო ქონდა ამ მაღაზიის გასახსნელად და რაღაც პატარა ხარვეზები ალბათ იქნება, მაგრამ ამას აუცილებლად გამოვა. ხარისხი, რომელიც ხარისხი არაფრით არ ჩამოვარდება, არც. არა, ეს ეხლა ის არის რა. ხარისხი არ არის გეტყვი. ხარისხი გეტყვით, რომ აი აჩიკოს რაცაცვია ხა მაისური, ეს იგივე მაისურია, რაცაცვია თამაშის დროს გიორგი მერეპაშულს. ხო. იგივე ხარისხი, იგივე მაისური, ადიდასის ორიგინალი მაისურია, რომელიც გაიყიდება და ხო. Ამ შემთხვევაში ასევე იქნება პატარა ბავშვების ზომებიც და ყველა შეიძლება, ყველანაირი მომხმარებელი მონახავს თავის პროდუქციას ჩვენს მაღაზიაში. გიორგის მინდაკითხო, რამდენად აქვს მნიშვნელობა გულშემატკივარი, როგორ ესწრება თამაშს? ანუ ზოგადად რომ ესწრება, ეს უკვე მნიშვნელოვანია, ხო, ალბათ აქედან დაიწყოს. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოსში ხო ჩვენ როცა გვეძლევა საშუალება ტრიბუნებისკენ გავიხედოთ, არის ფაქტურად ძირითადად შავი ფერი, რაც ჩვენზე მინარინე გადის. როდესაც ახლა ევროპაში გვიწევს თამაში, რა გუნდსაც ვეთამაშებით, აქედან გამომდინარე გულშემატკივრსაც იმ ფერის ფორმაციათ და ფაქტურად როგორც მე-12 ფეხბურთელი, ისე არის გულშემატკივარი და ჩვენს დიდი იმედი გვაქვს ფეხბურთელებს, რომ მოვა გულშემატკივარი 16-ში, რაც რაზეც რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან გჭირდება გულშემატკივრის ხარდაჭერა და ეცემათ დინამოს ფორმები თეთრი და ლურჯი და ხარს დაგუჭერებ. ეს რა მე მიდაკითხოთ, ახლა შეიძლება გულშემატკივარმა იფიქროს, რომ ახლა ყველა სხვა არა აქვს თქვა საშუალება, ხო, რომ შეიძინოს და მუდმივად თქვა განაახლოს ეს თავისი ატრიბუტიკა საფეხბურთო. ამაზეც იფიქრეთ, ანუ ფასი იქნება ესეთი ლოიალური? ანუ ფასები იქნება ყველანაირი, ფასები იქნება.
და დარწმუნებული ვარ რომ ყველა გულშემატკივარი ვარი შეძლებს არის ხის მიხედვით არის რა ეხა ხო ვიცი ყველაფერი შეძენას არა თანიცი რა მე ნებისმიერ ქვეყანაში სადაც არ უნდა ჩახვიდეს სუვენირებთან ერთად ხვდება აუცილებლად იქაური გუნდის ან კაშნე ან მაისური შორტი რაღაცა სუ არის ეს თვალში სუ ხვდება და ძალიან კარგი არის როდესაც უკვე ჩვენთანაც არის ამის საშუალება ძალიან ლოიალური ფასები იქნება და ამაზე მართლა ესეთი პრინციპი გვაქვს ჩვენ რომ ყველა ჩვენმა გულშემატკივარმა შეძლოს ჩვენი ფანშოპის მაღაზიით სარგებლობა აი გულში თამაშები იყო თამაშობა ევროპის ლიგაზე თბილისში იყო თამაში და 200 კაცი იჯდა რა. თან გავიდა ჩიხურა მოიგო, სამი მაგარი გოლიც გაიტანა, ითამაშეს თელი, ყველაფერი გააკეთეს და 200 კაცი იჯდა. მართლა ძალიან ცოდები არიან ესენი რა. და რამოდენიმე გულშემატკივარი მაინც უკმა ყოფილიყო თამაშით. მიუხედავთ იმის რომ 3-1 მოიგეს. ნუ ხა იმიტომ რომ სოფრო ჩემპიონს უყურებენ ეკლობა და იმახავლებენ პარალელებს თორე. თუმცა რავი იმედი მაქვს რომ ჩვენც ახლა წერანაც ვახსენოთ 16-ში ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს. მოესწებით რომ ბოლომდე დავიხარჯოთ ქართული გულშემატკივარი გავახაროთ და რა თქმა უნდა ჩვენც გჭირდება მათი მხარდაჭერა რომ წარმატებას გისურვოთ 16 ივლისს 21 საათზე ღამ საღამოს ღამის 9 საათზე ქვეყნება თამაში და ყველა ჩვენს გულშემატკივარს და თბილისელს, ამიტომ რომ თბილისის გუნდი არის პირველ ყოვლისა დინამო და ყველას ვიწევთ თამაშზე რომ გულშემატკივრონ დინამოს. ეს თუ შეიძლება ერთობლივად დრო მოასწროთ ყველაფერი? კი, მოასწროთ. თან მე მინდა დავამატო ის რაც აი ხალევანმა ძალიან თავდამბლურად აღხსენა ეს ესენი რა ქვია თემები, რომ აი მართლა ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული და დახარჯული აი მთელი კონცეფციის, დიზაინის და იმ კომფორტის და სილამაზის შესაქმნელად, რაც საერთოდ გვინდა რომ გულშემატკივრების წინაშე წარდგეს, როცა ისინი მოვლენ ჩვენ ფან შოპში. მართლა საოცარი დიზაინი აქვს, იმიტომ რომ ის განწყობა რომელიც გეუფლება იქ რო შედიხარ, ეს არ არის ჩვეულებრივი მაღაზია, ეს არის უკვე რაღაცა განსაკუთრებული, რომელიც მეტია ვიდრე გულშემატკივრობა. აი დაახლოებით ხო, ჩემთვის ტრადიცია და ჩემი ბავშვობა და ყველაფერი ჩემი არის დაკავშირებული დინამოსთან. ეს არის ჟურნალი, რომელიც ასევე ჩვენ პრეზენტაციას ვასწრებდა ახალი სტილია ბოლოდან უნდა დაიწყოთ კითხვა რა. მერებას 10 შეკითხვა, თუ გაინტერესებს რა პასუხი, ერთს დავუსვავდი, მაგრამ არ მინდა ეხა რომ წინას არ დავასწრო. არა, არა, ეს არ შეიძლება ამის უბრალოდ შიქთავსის. არა, ჩვენება შეიძლება. ჩვენება შეიძლება, კი, იმიტომ რომ გარეკანი აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ, ეს არის ძალიან კარგი და ვამაკობთ ამეთი რომ დინამოს აქვს ესეთი არაჩვეულებრივი ჟურნალი, რომელიც არის განკუთვნილი მართლა ყველასათვის. არ არის აუცილებელი რომ იყო ფეხბურთის ფანი, იყო პროფესი ფესიონალი ბატონო. თვეში ერთი? სამთვეში ერთხელ გამოვა. კი, კვარტალურად იქნება. უბრალოდ კონცეფცია არის ის, რომ რა თქმა უნდა, აქ დინამო უნდა ყოფილიყო აუცილებლად 2000-ით და რატო უნდა ვიყოთ 2000-ით? იმიტომ რომ ვარ საქართველოს ჩემპიონები. დუბლი, დუბლი. საქართველოს თასის მფლობელებიც, ხო? ანუ ეს საქმე. ეს არ ვაჩვენე, ხალხს დავაწერე. ეს არ ვაჩვენე, აუცილებლად ეს არის საჩუქარი, სადაც ესეთი ეს კარვია. სელი ხო სურათი იდება გულშემატკივრების ჩვენ ძალიან ძალიან მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ არ გვინდა უღალატოთ ჩვენი კულინარიის მიმართულებას დღეს და გაგიმასპინძლდებით კოქტეილით თუ მოვაქცევთ ხო ეხა მოვკარი ყური რომ 16-ში არისო თამაშიო და ძალიან ახლოს ხო არის კიდე შეიძლება კოქტეილის მილება შე გააკეთე კაცო ვინც არ თამაშობს ის დალეს ერებას არა კაცო მოვაქცევთ მიდი მე აი ხოდი ماشي ბრაზილიელი კოქტეილს შემოგთავაზებთ ალკოჰოლო კოქტეილი შეიძლება. უალკოჰოლო არა, ეს ძალიან ცივი ალკოჰოლური კოქტეილია, ბრაზილიური კოქტეილი არის და თქვია კაპერინია, შევა ისიც კიდეც, როგორ მზადდება, მზადდება კაჩასაცი, ნაციონალური სპირტიანი სასმელია ბრაზილიაში ეს. აი როგორც კუბაში თქვათ რომია და რუსეთში და პოლონეთში არაყი, როგორც თქვით, ისევე არის კაჩასა. და მზადდება შაქრის ლერწმის გამზადება ეს სპირტიანი სასმელი. და როგორ მზადდება ეს კოქტეილი? მზადდება ძალიან მარტივად, ოღონდ სჭირდება ლაიმი. თუ კიდევ რა შემთხვევაში არ გვაქვს ლაიმი, მაშინ ლიმონი შეგვიძლია გამოვიყენოთ. ახლა შენ ორივე არა, მარტო ლაიმი გაქვს. მარტო ლაიმი მაქვს ეს ორივე ლაიმია. პრეტ ჭიქაში ეს უფრო სწორედ ბარის შეიქერში. გვინდა კოვზი და შაქარი. ნუ სიტკბო უკვე უნდა ვარეგულიროთ ჩვენი გემონების მიხედვით, ხო, ძალიან კბილს უნდა გავაკეთებთ. და უნდა დავჭრილიტოთ ესე კარგად. ჩეკოვის სტატია, ლეონბერძენიშვილის სტატია ესეთი მარტო. კარგად ჭრილიტავთ. მე რა ვაყრით ყინულს, რომელიც აქვს. ყინულებს.
Glomat halbuki. Ha, glomat enolemi doğru. Çatı tan gazav debat ide sarı kine başa titizli eriş kokteyli. Var galmasız ya. Çay rol. Kokteyli şunu İbatan ay dima sabah işte evine fakat zangaga tanıcıkla uskun. İki ne? Hadi çöns tomers müjde terginat. Dimitri tanıcıkla. Ben merak etmeli aret yine o zaman tamashi yaktı. Ha bide. Ha halatı gösteriyor. Ne var ya pek aret yine. Nasıl hazırlıyor? Kardi, ona da onu taro diye bu sanatı veriyorsunuz. Tekst meçi, hoay. Tekst meçi. Kod da tekst meçi, min daro utkhat qvela mer, tat qvela shro movitnes stadionze da ugulshematkevrebis. Tekst meçi, min daro utkhat qvela mer, tat qvela shro movitnes stadionze da ugulshematkevrebis. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nakhamdis, meotkheblokshi dagvelodet, lubis tekhvali da teli amovi vetmela. Nak